27 აგვისტოს იმაზე, ბიუროს ხდომაზე. რა გატო გააკეთეთ განცხადება, რომ არა მაქვს უფლება და ყველა პროცედურული და ისა და პროცედურული დარღვევებია და ამიტომ უნდა გაიაროს კომისიები. პროცედურა რას ნიშნავს ბატონო? ორჯერ გადავწიეთ, რას ნიშნავს? პროცედურა რას ნიშნავს? ხმა ამოვიგე. საშუალება ხმა ამოვიგე ნუ როცა რომ ეს საკითხი შეესწავლო, აი მაგით. დამაცადე როცა. თუ კი უფლებამოსილი ხარ, როგორც საკრებულოს თავმჯდომარე, რომ კომისიას არ გაევლო და ბიუროს იგივე ფუნქცია ქონდა შეეძლო ბიუროს გაგვეტანა ეს საკითხი და გვემსჯელა და ბიუროს მიეგო იგივე ბიუროზე გაგვეტანა ეს საკითხი და ბიუროზე მიგო ისა პასუხები, ანუ უარყოფითი თუ დადებითი დასკვნა ექნებოდა. სულ თავისუფლად შეეძლო გაგეტანა და არა ბრძანებითი გამოცემულობა ჯერ იმის ეს რა არის ახლა? ჯერ გამოეცი, ჯერ გააკეთე განცხადება აქ თრიალეთზე და იმაზე. ერთი წუთი დამაცადე, დავამთავრე. გააკეთე განცხადება, რომ აქ არის პროცედურული დარღვევები, ამიტომ არ მქონდა უფლება რომ ბიუროზე გამომეტანა ეს საკითხები. სულ სიტყვა-სიტყვით ვიძახ შეიძლება რაღაც ინტერპრეტაცია შემეშალოს და აუცილებელია ამ იმების გავლა კომისიაზე, დარღვევები იყო პროცედურულიო. დარღვევები კი არა, პროცედურები უნდა დადგინდეს მეთქი პროცედურები რომ დარღვევები როგორც მახსოვს რა დარღვევები რა დარღვევები დარღვევები გვაქვს და გვიმტკიცებთ რომ კომისია ჭირდებოდა. ბრძანებას ხო მაგიტომ გამოეცით, რომ კომისიას გაევლო. კომისია ჭირდება. გეუბნებათ ბატონი დავით. კი ბატონო, უსმენ მე. თუ კი შეგეძლოთ მეთქი, რომ კომისიის გარეშე ბიუროს დაგეყენებინათ ეს საკითხი და რიგით სხდომაზე გაგვეტანა ეს საკითხები, რაღა საჭირო იყო? რა აუცილებლობა იყო ამ სხდომის ჩამოშლა? იმას რა ქვია, რის გარეშე სხდომა მოგეწვიათ კიდე ამ ის ცალკე თემა კიდე იმაზე ვილაპარაკებთ, ეს რთველი როდის იყო სექტემბერში ჩვენ არც გვეთხოვა რიგ გარეშე ეკვადორზე ვცხოვრობთ, რომ რიგ გარეშე სხდომაზე შემოვიდა. ეს უბრალოდ ამასთან ერთად შემოვიდა, რახან რიგ გარეშე სხდომა ინიშნებოდა. ხო და რა აუცილებლობა იყო ეს რომ შემოვიდა ვაფშე? ეს საკითხი. ანუ მაგას თქვენ არ აწყვეტთ, მაგას წყვეტს მერია. ეგ მერიამ შემოიტანა კაცო რა შუაში. ნუ კიდე მაგაზეც მაგ თემას თავი მაგ საკითხზე მოვახსენებ რა. კი ბატონო, მაგ საკითხზე მოგვახსენებ, ჩვენ გვაქვს მუნიციპალიტეტის ვალდებულება აღებული, რომ იქ არ იქნება საკოლმეურნეო ბაზარი. სადაც თქვენ გვითითებთ, რომ ეს ადგილი უნდა გამოიყოს იჯარით ორი თვის განმავლობაში. თუ გნებავთ მოგაწოდებთ მაგ დოკუმენტაციას ვალდებულებაზე. ამიტომ დარღვევა რომ იქ სავაჭრო ობიექტის დაშვება ეხლა, როცა მუნიციპალიტეტი იღებს ვალდებულებას, რომ სავაჭრო საკოლმეურნეო ბაზარი უნდა იყოს წმინდა წყალზე გადატანილი, იქ ვიღაცაზე იჯარით გაცემა ორი თვით არ შეიძლება. მაგაზე მოგაწვდით ამ ხელშეკრულება მიდევს კი ბატონო. ეხლა რაც შეეხება ერთი წუთი, რაც შეეხება კომისიას რატომ ვერ დაესწრო ხალხი? დათოს პასუხი გავცე? თუ შენი კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. 21 მუხლი ჩვენი რეგლამენტისა წერია: ცნობა საკრებულოს კომისიის სხდომის ჩატარების ადგილის, დროისა და დღის წესრიგის თაობაზე, განსახირყველ საკითხებზე დაინტერესებულ პირთა მიერ მოსაზრებებისა და წარდგინების ვადის შესახებ ქვეყნდება სხდომის ჩატარებიდან 7 დღით ადრე. ამ რეგლამენტის ამა და მუხლის გამო. აი ეს 7 დღით ადრე ვის გააგებინა და რატომ ჩაინიშნა? წინა დღეს ნახევარი საათით. ეგ რიგითი სხდომა. ილია. რიგ გარეშე ჩვენ არ გვითხოვია, რიგ გარეშე რატომ რიგ გარეშე სად წერია ჩვენ განცხადებებში სად არის მითითებული რიგ გარეშე სხდომაზე ჩვენ განცხადებაში სად არის მითითებული რიგით სხდომაზე განხილვა? წერია უახლოეს საკრებულოს სხდომაზე და უახლოესი საკრებულოს სხდომა ეს იყო რიგითი სხდომა. ილია, ამაზე ჩვენ შეგვიძლია ვიდაოთ დილამდე, თქვენ თქვენი აზრი გექნება, ჩვენ ჩვენი აზრი. ყველა პროცედურას აქვს თავისი ფორმა. ვინ იღებს პასუხისმგებლობას აი ამას სამართლიანობაზე, რასაც თქვენ აკეთებთ? კონკრეტულად აი ტელევიზიების წინ დაგვიფიქსირეთ, ვინ იღებს სამართლიანობას, ვინ იღებს პასუხისმგებლობას იმაზე, რომ ეს უსამართლოა, ჯერ დაამტკიცეთ, რომ თქვენ ეგ გითხარით, ვინ იღებს სამართლიანობას. ჩვენ მივყვებით მე ჩვენ მერე დავამტკიცებთ. რეგლამენტს, კი ბატონო, თქვენი საქმეა რაც შეეხება თავიდანვე ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, რომ ესეთი პრინციპში ეს უპრეცედენტო შემთხვევა არის და არ მომხდარა ესეთი და მე მესმის რომ იურისტების აზრები იყოფა, თქვენ შეიძლება საუბრობთ იურისტთან და თქვენ იურისტები ესე საუბრობენ, ჩვენ ვისთანაც გავდივართ კონსულტაციებზე და ვსაუბრობთ, იურისტები ესე საუბრობენ, ამიტომ ერთმნიშვნელოვანი ჩანაწერები არ არის იმაში, თუ როგორი დაცვით უნდა მიხვდეს, მაგრამ რამდენადაც ჩვენ ვთქვით, რომ აქ არის უნდა გაევლო ამას აღნიშნული საპროცესურო სამანდატო საკითხთა კომისია, დათო ერთხელ დაინიშნა კომისია, ხო? ეხლა ამ ლოგიკით სამჯერ და ოთხჯერ რო დავნიშნო კომისია და მაინც ჩაიშალოს, მერე რა ვქნათ? აი მარტივად გეკითხები რა, ყოველგვარი იმის გარეშე. უნდა გადავდოთ. და კიდე ჩაიშალა. კიდე ჩაიშალა და ჩაიშალა ეგრე არა. აბა რა ხო აი ლოგიკა სად არის ამო? გაძლევთ მამის საშუალებას, ცდომა გადაიღოს. ცდომა გადაიღოს ჩვენ რო ამბობთ. ლოგიკა. დავით. ლოგიკა სად არის? პროცედურა მე შევიტანე პროცედურაზე. ჩაიშალა არ მოხვედით ხო? რატომ მეორე შევიტანე, მესამე შევიტანე, კიდე არ მოხვედით. წინასწარ რატომ შეიტანეთ კაცო? კომისიის რატო ჩასვით ორში რომ იქნებ არ ტარდებოდა ის კომისია და ვერ გავიგებდით საკითხი. არა, კომისია სავალდებულო სახით უნდა ჩატარდეს. იქ მე იცი კაცო. ბაბუნა მე მინდა მე მოვალ და მინდა არ მოვალ, სადღაც და არ არის. თეზაობ და ტელეფონი არ იჭერს. როგორ შენ ვიში ვიგებთ ნახევარი საათი ცდომას ერთ დღეში მეუბნები კომისიაც უნდა გაიარო, ბიუროც უნდა გაიარო. ბიუროც უნდა გაიარო და ეს საკითხი უნდა გავიტანო კიდევაც, ხო? მე აქ ხო არ არის იგიძე. რატო? ერთი წუთი, აქ არის როგორც დავით, რო ვიტრიალებთ რომ ვიგარეშია და რო იცით რომ 10 დღის ვადაში არის ხო იცი რომ მერზე არის 10 დღეა. ნახე რეგლამენტში კაცო. ნუ გამორთავთ. კაცო, რეგლამენტში ჩახედე რა. 26-დან ბაბუნა რამდენი დღე გავიდა და რატომ ჩაინიშნა გუშინ ნახევარი საათით ადრე. 5-ის ნახევარზე ვიგებ რომ ბიურო იყო 5 საათზე. ილია 26 შემოვიდა საღამოს 6 საათზე. ხო? 6 საათზე 5 საათზე თუ 5-ის ნახევარზე. არა, და 6 თვითონ შევიდა. 6 ხდებოდა. 6 შეიძლება ჩვენთან ამოიტანეს. არა, რას გეუბნები? ადრე შევიდა. ეს არის მერე დასვენებაა პარასკევი შაბათია. კაცი ხო დავჯდები მე. მე პირიქით კაცო 26 დავაშენე რეზოლუცია. ხო შემეძლო მე რომ შემენახა ეს და ვთქვათ 29-ში 30-ში დავამატო. გაიწერა პროცედურები და დაიგეგმა. ეს ცდომა საკრებულო პარასკევს დასვენება იყო შაბათსა და კვირასაც. ხუთშაბათს შემოვიდა ორშაბათს დაიგეგმა პროცედურები. დავით, რო ამბობთ რომ თუ შეიძლებოდაო ბიუროზე ამის განხილვაო, რატო არ განიხილეთ მაშინ ბიუროზეო, იმიტომ რომ წინა საღამოს შემოტანილი დაყრდნამდე, რა ქვია, სამუშაო საათების დასრულებამდე ნახევარი საათით ადრე შემოტანილი განცხადება საჭიროებს შესწავლას. მეორე მით უმეტეს ესეთი, როცა ტოტალურად უცებ დადექით და სულ ყველას გადადგომას ითხოვთ აბსოლუტურად მეორე ბიუროზე ხო და არა, ერთი წუთით გითხრათ, მეორე ბიუროზე რო ზუსტად ხუთშაბათს გვქონდა კი 3 საათზე ბიურო და რადგან პროცედურებზე ჩამოსაყალიბებელი ვიყავით და რადგან საკრებულოს თავმჯდომარემ გადაწყვიტა, რომ კომისიისთვის მიეცა შესაძლებლობა, რომ შეესწავლა ეს საკითხი, თავის პროცედურებით დაედოთ. თუ კი შეეძლო, რომ ბიუროზე გაეტანა მეთქი, საკრებულოს თავმჯდომარემ. რატო არ გამოიტანა მეთქი, კომისიისთვის დაევალებინა საკითხის შესწავლა. ეგეც შეეძლო. ანუ შეგეძლო დაგევა მერე დაავალე და კომისიაში და ეხლა მე შემიძლია ბიუროზე გავიტანო და იქ განვიხილო. და ეგ დათო შენ ცოტა ისეთი პროცედურაა რა, ახლა აქ საბავშვო ბაღში არ ავდივარ და საკრებულოს წევრები ვარ. მაგიტომ ვითხარი, რეგლამენტი დანიშნე ჯერ იგარეშე რაღაც აბსურდზე, მერმა რაღაც აბსურდი შემოიტანა, მერე იმას არა, თურმე აუცილებლობა არ ყოფილა. რა აბსურდზე დავნიშნე დათო? მე გეუბნები, მე მივყვები პროცედურებს. ეს რა არის? გეუბნები, მერმა რომ შემოიტანა რა, ეს რა აუცილებლობა შემოიტანა რა. რა არის ეს საკითხი? მაგ თემაზე ხო არ ოქტომბერში იწყება იმაში, კახეთში მთელი და არას ვამყარებდი ქალბატონო ნინო. ესე იგი მაგრამ ეგ ამ შემთხვევაში გაგივ 10 დღე მე. ეს საკითხი რო არ შემოცულიყო, ამას არ შემოიტანა. არა ბატონო ბაბუნა, მაგას ვიმეორებ 10 დღე გაგივ. იგარეშე რა საკითხი. და მერე მე როგორ შეგონი რომ ამის დროს შემოვიდა მდრიკა. ამის გარე არ დროს შემოიტანა. რა სისულელეა დათო, ამას თავისი წესი და კანონი აქვს. გამოგივიდა რეგლამენტში არ იყურები კაცო. იქ კიდევ მოთხოვნა რომ 10 დღისა ვადაში უნდა დანიშნო დათო. ეგ წუთში არა უგვიანდეს 10 დღის. ეს შემოდიოდაო და ამას მოვაყოლეთ ოთხივე საკითხი. წეღან არ მითხარი.